ეს დღეიდან იწყება Got Human სერიები. პირველად ვიღებ ბლოკს და პირდაპირ ვიღებთ Got Human-ის სერიებს. შეიძლება ვერ დავმაქსო, მაგრამ 250 მასტერის მივიყვან. Dark Tapes და ხვალ შეიძლება დავმაქსო, ან დღეს შეიძლება მერე ვითამაშო და დავმაქსო ისე ვიდეოს ვარებ. Got Human-ი ჩემთვის საჭიროა, რადგან შარკმენ კარატე მაქვს და შარკმენ კარატე დანერფეს, ამიტომ ვეღარ ვიყენებ, აღარ არის ისეთი კარგი. და ნუ ეს უფრო კომფორტულად მეჩვენება რა Superhuman. დამრჩა Dragon Breath-ი და ამის მერე დამრჩება Dragon Breath-ი და ელექტრიკი. ელექტრიკზე დასახარჯი მექნება ისინი რა ქვია ფული, რადგან არ მაქვს გახსნილი, ამიტომ ჩემი გამომწერები ვინც უყურებთ და ვინც ხართ თუ თამაშობთ Roblox-ს და ხართ მესამე ზღვაზე Blox Fruits-ში, ძალიან დიდი ის იქნება, რომ დამეხმაროთ ხოლმე რეიდებში, რაღაცებში. ყველას დაგიმატებთ. ძალიან სასიამოვნო იქნება თქვენთან ერთად თამაში. ამიტომ გახსნილი დღეიდან ვიწყებ ჩემი იმების დამატებას, გამომწერების დამატებას. ჩემი სახელი რიფქვედა ტირე ფანტასტიკო, დიდი ასოებით 1 2 2, ან კიდე test plays 1 2 2. როგორც თქვენ გნებავთ. 16 მასტერი მაკლია ანუ ამ აკაუნტზე არ ვაპირებდი რა, ანუ მეგონა რომ ამ აკაუნტზე ვერაფერს ვერ ვიზავდი, იმიტომ რომ ანუ სხვა აკაუნტებზე არ გამომივიდა მესამე ზღვაზე გადასვლა და საერთოდ მეგონა რომ მარტო ჰანტექსებზე გადავიდოდი. და მერე კოკოა დაგვიგდო. და მერე დავიწყე, ანუ უფრო მეტად გრაინდინგი და რაღაცეები. მეორე კოკოაც. დღეს აქ ვიქნები. ანუ შემდეგ ქვესტს 23 და ანუ 30 2330 ლეველამდე ვიქნები აქ დღეს. კი, რა შემიძლია. დღე ეს ვიდეო იქნება წესით ყველაზე გრძელი ვიდეო. დღეს ეხან გადმოვედი, ანუ დღეს ახლახანს გადმოვედი რა. ამ აილენდზე კაი კომფორტული კვესტი ყოფილა. 3 მილიონი ის არა მაქვს ფული და მაგითისაც ვაგროვებ. და ფრაგმენტიც 5000 არ მაქვს, ამიტომ ვინც ვისაც შეგიძლიათ ამიძევს და ეს იქნება სერიები, Got Human-ის სერიები. ეს არის პირველი სერია. მინიმუმ 10 სერია იქნება და თქვენთან ერთად გავხსნი Got Human. და ლეველებსაც მოვიმატებ თქვენთან ერთად. ეს ბუდაზე კვესტების აღება რატო აღარ შეგიძლია არ ვიცი. მაგრამ ვიდეოს გარეთ ძირითადად არ ვითამაშებ ხოლმე, იმიტომ რომ ანუ ვიდეოს გარეთ როგორ არა ვითამაშე, მაგრამ. ლაპარაკი როცა მიწევს, ესე იგი ვიღაცასთან, მაშინ უფრო სახალისო არის შენთვის რა, კომფორტულად ვარ ეხლა უფრო. მაგრამ აი ეს ეხლა რო პროსტა ვთამაშობდი, გამოვიდოდი, აი ეხლა უკვე გამოსული ვიქნებოდი, ანუ ორ ქვესტს შევასრულებდი და გამოვიდოდი. რაღაცებს ან თქვენს რო გიხსნით, მომწონს რა და უფრო მუღამი მაქვს, რომ გადავიღო ვიდეოები თქვენთვის. ვიცი ბევრს არ მოგზონთ ვიდეოები, მაგრამ რა ვქნა, ჩემ მაქსიმუმს ვცდილობ. მოდი რა უნდა. ჩემ მომიწევს მგონი სერვერის შეძენა. თუ ვინმე ჩემს გარდა აქ გრაინდობს, იმიტომ რომ ჰაკი რატო ირთვება ხოლმე არ ვიცი. მოვასწრებ მგონი 300-მდე აყვანას ამ ვიდეოში ამისას. მომავალში თქვენთან ერთად მინდა რომ, ანუ ვინებიც მესამე ზღვაზე ხართ, მინდა რომ იმის გამო გამეხმაროთ, რომ გოდ ჩალესი ვიპოვოთ და ქეიქ ჩალესად გადავაქციოთ და მერე სერვერი ავაწიოკოთ, დუო ქინგი დავასპავნოთ. ეს არის რეაივალსის გარდა ანუ მთლიანი ყველა ვიდეო თითქმის რაივალსზე მაქვს, მარტო ერთი მაქვს ბროლბლოქსი. ბროლბლოქს დიდად აღარ ვთამაშობ. ამიტომ ხო და ფაკ, ვირაჟი გამოვიყენე. ლაგ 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 ლაგ. Dragon Base-ზე, ანუ 300 პლუსი გვჭირდება რა ყველა იმაზე. მერე მეორე ზღვაზე უნდა არა, მეორე ზღვაზე არა, აქაც შეგიძლია. Castle of the Sea-ზე. თუ Castle of the Sea ვეღარ გავუგე მაგას რა ქვია. ეხლა მილიონს თუ მივაღწევ ამ ვიდეოში, ეგ იქნება დიდი ხნის შემდეგ, რაც მილიონი მქონდა, იმიტომ რომ ძირითადად აღარ, ანუ არ მქონდა ხოლმე რა მილიონობა. მილიონები არ, ანუ არ გრაინდობდი რა და რაც უკვე ვართ 250 გამომწერზე მეთქი. მასტერიზე. მაგრამ კიდე 28 ლეველი დაგვრჩა. ბოდიშით ყველაფრის ნახვა რო გიწევთ, მაგრამ თან მგონი ღალისებთ მე რო ვლაპარაკობ და ტყუილ ამ ბუდას რტყმაობა და ერთი და იგივე მოძრაობების დანახვა არ მოგწინდებათ ამ ვიდეოს როცა უყურებთ.. არა, ეს უი, მაქვს უკვე. აუ, ტყუილა ვკლავდი. ოი, ურტყი. წეღან ქეიქ ქვინისთვის უნდა მეჩხუბა. ნეტა 10 წუთი არ გავიდა, ეგ უფრო მეტ მასტერის მიმიმატებს და ამ ქვესტს შევასრულებ და მერე გადავალ თქვენ გვინთან თუ იქნება დასპაუნებული. მაგრამ ქეიქ ქვინს მაინც არ მოვკლავ ვიდეოში, არ მინდა რომ ჩემი ტანჯვა ნახოთ. აი ეხლა ვატერ კონგ-ფუ რომ მქონოდა, როდესაც მაქსზე არ არ მქონდა მელე, მაშინ ჩვეულებრივად ვკლავდი. ხმალზე რამდენი მემატება? 157 და ამ აქ. ვატერ კუნგ-ფუს იმდენი ხანი, ვატერ კუნგ-ფუ მეთქი შარკინ კარატეს იმდენი ხანია ვიყენებ, 600 იმაზე მაქვს. მასტერიზე. მე ერთი დიდი ნაბიჯი გადავდგი God Human-ისკენ. ჩემი აზრით ეგ არის ყველაზე რთული, მაგრამ არა, მე მგონია რომ ყველაზე რთული ის არის, რა ქვია. ქლო. რა ქვია, რა ჯამდება ხოლმე მაგას? ელექტრიკ ქლო. ამ ქვესტს, ანუ ახალ ქვესტს რო გავხსნი, იქ 90000 კვინტილიარდ მეტრში არ ისევ ამათ მოვკლავ. ეს გადაწყვეტილება მივიღე დღეს სხვათა შორის. იმიტომ რომ არასდროს არ ამდგავარ და არ მithქვია, რომ აი good human-ი მინდა. კი არა, superhuman-ი მინდა. მაქვს ლეველამდე რამდენი მიკლია, მაგრამ მაინც ჩემებურად მოშვებით წინსვლას ვაკეთებ. ეს ვიდეო იქნება ყველაზე გრძელი ვიდეო, იმიტომ რომ ჯერ კიდე 16 ლეველი დარჩა. მოდი 25 ლეველამდე. 2325 ლეველამდე, იმიტომ რომ მეც არა მაქვს ფიზიკურად დრო. თითო ქვესტი მიმატებს მიახლოებით სამ ორ იმას რა ქვია მასტერის. თუ კიდე ეგრე გაგრძელდება, ეგრე სამი ორი რომ მომიმატოს დაგვჭირდება მიახლოებით აი სადე 20 ქვესტი კიდე დამჭირდება. 20 ქვესტს ეხლა თქვენ ხო არ გალოდინებთ, ეგეთი ნაღლიც კი არა ვარ. ამიტომ შემდეგ ვიდეოში და იქნება შემდეგ ვიდეოში ნახავთ ელექტრიკს. არა ელექტრიკზე არაფერი არა მაქვს. ან მგონი ნაყიდი მაქვს, მაგრამ ანუ რა ვერ ვიგებ რა. იმიტომ რომ NPC-ები სხვანაირად ლაპარაკობენ. მაგალითად, აი ეხლა რო გავიხსენო, მგონი ის რა ქვია. Mad Scientist-ი, ანუ ვინც იმას შვება. ყიდის მაგ ელექტრიკს. ანუ სულ ამბობს მგონი რომ 500 000 ღირსო და აუ, ეს bounty hunter-ები რა ჯანღება მაქვს. ჩემთვის გაიმგობრო. აუ. აი რატო არა, რატო უნდა მქონდეს private სერვერი რა? და კოკო ამბობს მომცა. აუ, ჩავთავ. აუ, გამიტეხა ტიპმა. აი ჩემგან რა გინდა ძმა? ანუ ერთხელ ისეთი ნაგლი bounty hunter-ი იყო ცხრა კაცი წინ ედგა და მე მკლავდა. ხა მომკალი. მერე ვეღარ მომკლავდა, მაგრამ ეხლა მომკალი. ოჰო, და თავს მომკლავ. ძლივს არ მომკლა. ვითომ მაგარ. PvP-ში არა ვარ რა, ბაუნთიები მაქვს ბოსებისგან. იმდენი ბოსი მყავს მოკლე. აუ, რა გავაკეთე? კვესტი ამეღო. დაგვრჩა 9 ლეველი. ბევრი ჰეითერია რა, ანუ ლოქს რო იკიდე ვისაც არ გიყვართ. ანუ ვისაც არ უყვარს Roblox რო იკიდე, ჩემი აზრით, ანუ Roblox-ი არ იცის რა წესივრად. არა, კი არ ვამბობ რომ მათ, ანუ აი საუკეთესო თამაშია და ვერავინ არ შედრება. ანუ ბევრი კაი თამაშები კი არსებობს, მაგრამ ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მაგარი თამაში არის Blox Fruit. პროსტა ჩემთვის, ანუ ვიღაცას უნდა ველაპარაკებოდე რა. ბევრჯერ ვთქვი ვიდეოში, მაგრამ ვიღაცას უნდა ველაპარაკებოდე, რომ ჩემთვის Blox Fruit სახალისო იყოს. ანუ ისე მოწყენილი ვზივარ ხოლმე, ხან ვშვები დავდივარ რაღაცა. ოი და ვისაც ტრეიდი გინდათ, მეორე ზღვაზე ვინც ხართ ან მესამეზე. მაქვს ბუდა და პორტალი და ვეძებ დოუ, ანუ მე მჭირდება დოუ რა. მაგრამ არ ვიქნებ დოუ, მაგრამ არ შევჭამ დოუ. ძალიან ნელ-ნელა მემატება უკვე მასტერი. აუ, ჩემი კაი 15 წუთი უკვე გასულია, იმიტომ რომ წეღან მომკლეს რა. სანამ ვიდეოს დავიწყებდი და მაგიტო დავიწყე იქით, Cave Queen-ის Island-ზე. თორე. ისე აქედან უნდა დამეწყო წესით, მაგრამ ნახევარი დრო მაგას დავახარჯი მე დებილმა. ოდნავ მეტ მასტერის ვკერდე XP-ს მაინც უმატებდი მე NPC-ები ჩემგან. ან კიდე ეს არ იყოს, რა ქვია, ეს აილენდი არ იყოს, ესე. ანუ Sea of Thieves არ იყოს ჩემ ხელა. აუ, რას ვაკეთებდი? აუ, ადრე იმენა, ანუ ეს გავმაქსე რა. მეილეი და ამაში ცოტა მქონდა და ორ წამში მკლავდნენ NPC-ები თუ გამარტყა. ცოტა გაჭედილი ვარ. ცოტა ვჭედავ და ისედე რამდენი კუქვა მაქვს? ხუთი ნახევარი უკვე. ბაი ბაი ბაი. Dark ფრაგმენტებიც გავფარმე. სამი ცალი მაქვს იმისგან რა ქვია? Dark Lord-ისგან რა თქვია რა? Fist of Darkness-ით რა ვისაც ასპავნებ, აი მაგისგან მაქვს. 1 მილიონი მომილოცეთ ყველა. 1 მილიონი ბელი მაქვს. 2 მილიონი კიდე დამრჩა, ნაის. ანუ ხან ეს ვიდეოები იქნება უბრალოდ მე ვამასტერიებ იმედს, რა ქვია? მასტერზე ვუმატებ ამებს, რომ good human-ი ავიღო, ხან კიდე უბრალოდ რეიდი ან ეს იქნება ხოლმე, რა ქვია. რა ჯანდაბაც ქვია რა. ფულის შოვნა. ანუ ფესებს გავაკეთებ პროსტა ვატერ კუნგ-ფუთი. ფუ, შარკმენ კარატეთი. შარკმენ კარატე გავხსენი, აქ რო ვიყავი, რა ქვია. რა ჯანდაბა ქვია. Hot and Cold-ში, ანუ იმდენად ძლიერი ის მქონდა რა კომბატი უკვე რომ დამაქსული მქონდა რა და სისხლი ცოტა მქონდა და წარამ არა ვკრავდი ხოლმე, რა ქვია მაგას? აუ, რა ჯანდაბას ქვია რა, აი ბოლო ბოსი რო არის მეორე ზღვის. Trident of the Sky-სო თუ რა ჯანდაბაც ქვია. მაგას ვკლავდი ხოლმე ყოველთვის. და ბოლოს იმდენჯერ მოვკალი, რომ ორივე, ანუ ხმალიც ერთად დამიგდო რა, ანუ ხმალიც მომცა და ისიც რა ქვია. რა ჯანდაბას ქვია. ვათერიც. იმდენი ხანია ბლოკს ფრიტი ანუ თამაში და დამავიწყდა ყველაფრის სახელი. დღევანდელი მე ეს რა ქვია ბლოკს ვოჭი და მე იმენა ადრე პირველ ზღვაზე ვიყავი და იმ ბოს მესამე ზღვის ბოსების სახელები ვიცოდი ყოველი ზეპირად. დაზეპირებული მქონდა ვითომ იმისავით რა ქვია ვეფხისტყაოსანივით იმენა ჩამოვარაკრაკებდი ხოლმე და ხუთ ლეველში უნდა დაგემშვიდობოთ. ამ ქვესტს შევასრულებ და უნდა წავიდე, იმიტომ რომ არ მესამე ზღვაზე მგონი ყველაზე კაი კუნძული იყო ის რა ქვია Haunted Castle. ცოტა ჰორორ ხმა კი ქონდა ჩემ. აი ყველა თქვენ აი ჩემ თავს გეფიცებით ყველა ზღვაში არის ერთი ადგილი რომელიც არის საშიში. ანუ საშიში მუსიკით რა. პირველ ზღვაზე ის რა ქვია პრიზონი. მეორეზე ის რა ქვია მეორე ზღვაზე Haunted Ship-ი, ანუ იმენა და გრეივიარდი და ამ ზღვაზე Haunted Castle და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დააკლიკეთ რომელიმე ვიდეოს ეკრანზე. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. Peace.